ერთიანი ეროვნული გამოცდები იწყება. მე მენამდე მასწავლებელი ვარ და გიზიარებ ხუთ მთავარ რჩევას, რომელიც პროცესს გაგიმარტივებს. მეტი საინტერესო კონტენტისთვის გამომიწერე. პირველი, დაისვენე და არ გადაიტვირთო ტვინი. წინა ღამით ახალი მასალის ან კონსპექტების გამეორება უკვე კონტრპროდუქტიულია. უმჯობესია ტვინს დასვენების საშუალება მისცეთ, რათა დაგროვილი ცოდნა უკეთ გადაამუშავოს. ადრე დაძინება და სრულფასოვანი ძილი ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია. მეორე, მოიმარაგე საჭირო ნივთები დღესვე. დილით ზედმეტი სტრესის თავიდან ასაცილებლად წინასწარ საღამოსვე მოამზადეთ ყველაფერი პირადობის მოწმობა, საგამოცდო ბარათი, შესაბამისი შავი კალამი სურვილის შემთხვევაში და წყალი ეტიკეტის გარეშე. ალბათ კომენტარებში იკითხავთ და არა, კალამი არ არის ავალდებულო. მესამე, ჯანსაღი და მსუბუქი დილა. დილით აუცილებლად უნდა ისაუზმოთ, მაგრამ მოერიდეთ მძიმე ან ცხიმიან საკვებს. მსუბუქი ენერგიული საუზმე, ცოტა შოკოლადი ან ხილი კონცენტრაციის შენარჩუნებაში დაგეხმარებათ. მეოთხე, გაანაწილე დრო გონივრულად. ტესტის დაწყებისას ნუ იჩქარებთ. დაიწყეთ იმ კითხვებით, რომლებიც დანამდვილებით იცით, რათა დროც მოიგოთ და თავდაჯერებულობაც აიმაღლოთ. რთული დავალებებისთვის დრო ბოლოსკენ მოიტოვეთ. და მეხუთე, მთავარი, მართე ემოციები. თუ რომელიმე საკითხი უცებ არ გაგახსენდათ, პანიკას ნუ აყვავით. უბრალოდ ღრმად ჩაისუნთქეთ, ის კითხვა დროებით გამოტოვეთ, მოგვიანებით მიუბრუნდით. სიმშვიდე საგამოცდო პროცესში თქვენი მთავარი იარაღია. მე ვარ მენამდე მასწავლებელი, შენი მრჩეველი ონლაინ სივრცეში. მეტი საინტერესო კონტენტისთვის გამომიწერე.